საზოგადოება დღეს ჩვენ განვაგრძობთ საუბარს პანდემიის შესახებ, კორონავირუსის შესახებ და შემოგთავაზებთ რა მოსაზრება აქვს ათონის მთას ბერებს ამ პანდემიის თაობაზე. ცოტა ვინმე თუ იცის, რომ სადღაც 15 წლის უკან იქ მოღვაწეობდა ერთ-ერთი ბერი და არსებობს წინასწარმეტყველება ბერის სახელია ამა დიონისე, რომელიც მოღვაწეობდა კალიციოს სკიტში. Და ის ამბობდა, რომ ჩემი სიკვდილის გარდაცვალების შემდეგ ქვეყნიერებას მოეფინება ესეთი ვირუსი, რომელიც გამოიწვევს მრავალ სხვერპლიანობას და მრავალი ადამიანები დაიტანჯება. Და აქვე გვთავაზობს საშუალებას, რითაც უნდა დავიცვა და ამბობს პირდაპირ ქრისტიანები უნდა ეზიარებოდნენ. Ანუ ისწავლება, რომელსაც დღეს ჩვენი ეკლესიაც დავაზობს. ზოგადად ათონის მთას აქვს 4 დონის გაგება და ამას გვთავაზობს ჩვენ, ანუ ყველა პანდემია და უბედურება უნდა გავიგოთ სწორი მიმართულებით. ამ 4 დონეში პირველ და უმაღლეს დონეს ისინი ამბობენ, ეს არის სულიერი დონე. Anu, vidre pandemia, an raime gaciurueba de gansatsteli mova, mitumete sasati didi gansatsteli, es rasagvirvelia, tsodvebis bravlia, da pirveli ase vtkvat samizne adamianebi, romlebits tsodaven, ak saubaria did tsodvebze, mkvralobebze, abortebze, zogadat ghtizghaladze, da ase shemdeg. Da akve saintereso momentia, berebi ასევე სასჯელის მიზეზად განიხილავენ დუმილს, ანუ ის ადამიანები, რომლებიც ხედავენ, ჩადიან ცოდოს, მაგრამ ხმას არ იღებენ. ესეც მიზნობრივი აუდიტორიაო ერთგვარი. ეს ძალიან ნიშანდობლივია ჩვენთვის, ანუ ის პრინციპი, რომ დუმილით ღმერთს ღალატობთ, ეს მნიშვნელოვანია ძალიან. Am doneze, mulțumesc da zugada ta damianistus, vi se sulieri doni gaacinia, rasa guirulia, moet hoeba sinanuli, moet hoeba locua, aghiare ba codwebis, tam da globa marhua, da i sulieri sașuale bebi romuli și sahepat, ciun, sinualet, vicit. Akac, rușeva darot sakartvelos eklesiis pozicias, sruliet etahbeba am pozicias. Anu, igives, ambov ciuni, sinodi და ჩვენი ეკლესია. Ამ დონეზე ამბობენ ბერები, შიში არ არსებობს, უბრალოდ ის შიში, როგორც არის წარმოდგენილი ზოგადად ადამიანებში, ის შიში არ არის. თუმცა არის სხვა შიში, ამას წმინდა შიშიც ეწოდება, შიში იმისა, რომ არ განვარისხოთ უფალი, შიში იმისა, რომ არ ჩაიდინოთ ცოდვა და შიში ღვთისა ზოგადად. Ამიტომ ესე განიხილავენ ამ პირველ დონეს. Მეორე დონე ბერების აზრით არის პოლიტიკური დონე, ანუ პოლიტიკური შიშის დონე, როდესაც ადამიანები ხვდებიან, რა შეიცვალა პოლიტიკური სიტუაცია, გეოპოლიტიკური ვითარება იცვლება, შესაბამისად სხვადასხვა ქვეყნების გავლენის ქვეშ შეიძლება მოხდე და სხვადასხვა სახის კატაკლიზმები და პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ამან. ანუ ზოგადად კონტროლი სხვა ქვეყნების და პოლიტიკური ძალების მხრიდან. ამას უწოდებენ პოლიტიკურ შიშს, რომელიც ასევე არსებობს საზოგადოებაში და საზოგადოება თვლის, რომ რაღაც ხაფანგში მოყვა. მესამე დონის შიშად და საერთოდ განსაზღვრებად ამ მოვლენის ათონის მამები ამბობენ ეკონომიკურ შიშს, ანუ როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ ეკონომიკური პრობლემებია, გაჭირვება ქვეყნებში, შესაბამისად ფიქრობენ, რა ჩამოთ, რა ვსვათ, როგორ გადავერჩინოთ თავი ფიზიკურად, რომ ეს ეკონომიკური პრობლემები ღრმავდება, ეკონომიკური და ელექტრონული კონტროლი ძლიერდება, ზოგადად ელექტრონული კონცლაგერის და ციფრირების
controlie da, și să vom stat es șișiț la sacurolie să zugadăbă și arsăbăbs. Da, meotre, fiziologii urșiși, anu, variere la sacurolie, da, mama bi agiere benro, es virusiaris sahipato, es virusiaris mkoleli, și să vom stat unde au fost trilat, unde aș avea pasot sorat, da, arunda condes iluziaro, is arasebobs, da, satanado, gazreba, amistuis aris, sacer, anus sore, suleri, da, mochi de boliba. Și să vom stat, am doneze, asa cu rele, fiziologii uri și și arsebobs, da, mame bimogito de benro, am și sunda, șeve brutolut. Taut gețin, ხთვის ნებით, ხთვის განგებით და უნდა გვახსოვდეს მაცხოვრი სიტყვები. Ნუ გეშინნი მცირე სამაგას სამწუს, რამე თუ სათნო იყო მამამან თქვენმან ზეცათამან მოცება თქვენ დასასუფეველი. Ანუ ამას გვთავაზობს მამები. Ეხლა ეს ოთხივე დონე რო განვიხილოთ სწორად და სწორი ორიენტირი შევინარჩუნოთ. Mamei ამბობენ ამ უმდაბლესი დონიდან, ან ფიზიოლოგიური დონიდან, უნდა აუმაღლდეთ გაგებით სულიერ დონებზე, რამდენადაც მოახერხებთ. Ანუ რას გულისხმობენ ამაში? Დიახ, ეს ფიზიოლოგიური შიში არსებობს და ამას ვერ უარყოფთ, თუმცა კვლავ უნდა გავძლიერდეთ ძმენაში და ამის საშუალებებს გვეუბნებიან, უნდა მოინანიოს ადამიანმა შეწოდებანი, უნდა ეზიაროს და შესაბამისად ეს შეებრძოლოს სულიერი ძალებით ამ შიშს. Ეს არის პირველ დონეზე შიში. Მეორე დონეზე შიში, ისინი გვასწავლიან, რომ ეკონომიკური შიში არსებობს, რასაკვირველია, გაჭირვება არ შეიძლება დაუნახავი დარჩეს, არ შეიძლება ამან არ შეგაშფოთოს, თუმცა არ უნდა შეგვეშინდეს, რადგანაც უნდა გვახსოვდეს მაცხოვრის სიტყვები, რომ თმანიცა თავისა თქვენისანი ყოველნი განრაცხილ არიან. Ანუ თმანიც კი თმებიც კი დათვლილიაო და შესაბამისად თუ მე ვზრუნავ ცხოველებზე, ფრინველებზე, მცენარეებზე, რასაკვირველია მაცხოვარი და ღმერთი ჩვენი იზრუნებს ადამიანს. Შესაბამისად უნდა გქონდეს რწმენა, რომ ამ შიშსაც დაუძლებთ. Ბოლოს ისინი ამბობენ, რომ დიახ, პოლიტიკური შიში, რა თქმა უნდა, შიშია ეს მოვლენები, გლობალური მოვლენები, რომელიც ხდება ჩვენს ირგვლივ, დიახ, დამაფიქრებელია, თუმცა ქრისტიანს ამის შიში მაინც არ უნდა კონდეს, რადგანაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არა ადამიანის ხელში, არა ღვთის ხელშია ეს სამყარო და ისე არ განვითარდება ასე ადვილად, როგორც მათ გონიათ. ამიტომ მოგვიწოდებენ, რომ ამ პოლიტიკურ შიშსაც შევეწინააღმდეგოთ აუცილებლად. Და ბოლოს უკვე უმაღლეს სულიერ დონეზე ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია, რასაკვირველია, სულიერად გააზრება ამ შეწოდებების, აუცილებელია მონანიება ამ წოდების და აუცილებელია გვახსოვდეს, რომ ეს მეტად სერიოზული საქმეა და სერიოზულად უნდა მოვეკიდოთ მას. Ანუ აქაც ამ განსაზღვრებაში მათი დამოკიდებულება სრულად ეთანხმება ჩვენი ეკლესიის სწავლებას, რომ უნდა ვიყოთ ფრთხილად და დავეცვათ ის რეკომენდაციები და სიფრთხილე, რომელსაც გვეუბნება ჩვენი ჯანდაცვის სფერო. აქვე მამები ამბობენ, რომ სულიერ დონესთან ერთად აუცილებელია გავითვალისწინოთ სიფრთხილე და ყურადღება. ისინი არ ამბობენ, რომ უბრალოდ არ უნდა შეგეშინდეს, ანუ სიფრთხილეც უნდა გამოვიჩინოთ ჩვენ. მამები გვასწავლიან სიფრთხილეს და ყურადღებას და ამაში გულისხმობენ იმას, რომ არ უნდა გამოვცადოთ ღმერთი, ანუ თუ დაუძლურებული ხარ, ან ხარ ასაკობანი ადამიანი და შესაბამისად მაღალი რისკის მატარებელი, უნდა გაუფრთხილდე თავს, მოერიდო გამოსვლას, მოერიდო ადამიანებთან ურთიერთობას და თუ კი აუცილებლად გჭირდება ასეთი ურთიერთობა, რასაკვირველია, პირჯვრის გადაწერით, სიფრთხილით უნდა გავაკეთოთ ეს. Ანუ აქაც ემთხვევა, როგორც უკვე გითხარით, ათონის მთის მამების პოზიცია ჩვენი ეკლესიის პოზიციასთან. აქ რა შეიძლება ითქვას, დღეს ბევრს საუბრობენ, რომ ჩვენი ეკლესია არასწორად იქცევა და ასე შემდეგ. Ჩვენ უნდა შევახსენოთ, რომ ჩვენთვის მაგალითი არის არა მოდერნისტი და ეკუმენისტი რუსეთის ეკლესიის წარმომადგენლები იქნება ეს ბულგარეთის თუ კონსტანტინოპოლის, არამედ ჩვენთვის
Magaliti aris martmadidebluri stavleba, eklesiis sisavsis stavleba, romlis mihadvitats teah ghtis shetsavnit unda veselebudet tsirvalotsebs, unda veziarebudet autsilebs da umpro metits es ertaderti gadarchenis gza aris. Didi madloba qoradgebisatvis, umuo shekhvedande.